იყავით იქ? მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ იწყება ჰორეკა ლიგის მეორე სათამაშო ტურის მეორე ჯგუფის ბოლო შეხვედრა, რომელიც გაიმართება მარგო ჰოთელსა და აჭარა გრუპს შორის. გაგაცნობთ უცებ. შემადგენლობას მარგო ჰოთელი ბექა ნონიკაშვილი კარში 37 ნომრით, ზურა ვარდუაშვილი 99 ნომერი, ხვიჩა იასაღაშვილი 30 ნომერი, გიგა ყოშტაშვილი 17 ნომერი, მიშო ურჩუხიშვილი 10 ნომერი და თორნიკე დევიძე 14 ნომერი. რაც შეეხება აჭარა გრუპს, ზურა ცუკილაშვილი 99 ნომერი, გიორგი პატარიძე 3 ნომერი, ვაჟა გახარია 27 ნომერი, სანდრო ხუტაშვილი 13 ნომერი, თაზო ლაბაძე 45 ნომერი და ზურა ხიზანიშვილი 10 ნომერი. გაიმართება კემპის ცხრა გუნდებს შორის და დაიწყებენ გუნდები შეხვედრას. წინა წრეზე მარგო ჰოთელმა ითამაშა ფრედ 5-5 ლიობო კლუბთან, მათ აქვთ ერთი ქულა სატურნირო დავაში, ხოლო აჭარა გრუპმა სძლია ლიგის გუნდს ანგარიშით 5-0 და ისინი პირველ ადგილზე არიან ამ ეტაპზე. ნახოთ დღეს როგორ განვითარდება მოვლენები. მიშო ურჩუხიშვილი ბურთთან მარგო ჰოთელი დაიწყებს თამაშს, გადაუგდებს რაღაც თქმა უნდა პატივისცემის ნიშნად მეტოქეს და დაიწყო შეხვედრა. აჭარა გრუპის პირველი გადაცემა არაზუსტი არის. დაკარგეს აქ ნახევარზე. ბურთი ლიბო გრუპის 30 ნომერი მარჯვენა ფლანგზე გაექცა ბურთი როგორც ჩანს. ხვიჩა იასაღაშვილი იყო ბურთით. საბოლოოდ კვლავ დაიბრუნა ბურთი აჭარა გრუპმა. ესე მოიძებნე, მაგრამ ბურთი 45 ნომერმა საბოლოოდ გადაცემას აკეთებდა თაზო ლაბაძე სანდრო ხუტაშვილზე, მაგრამ არ გადის ეს გადაცემა. და ახლა უკვე მარგო ჰოთელი. აუტიდან შემოიტანეს მათ ბურთი. საკუთარი ნახევრიდან არ არის მაღალი ტემპი საწყის წუთებში. ეხლა ძალიან კარგი შანსი აქვს აჭარა გრუპს და პირველი დარტყმა კარის მიმართულებით, რომელიც მოიგერა ბექა ნონიკაშვილმა. დარწმუნებული ვარ ბექა ნონიკაშვილს დღეს ხშირად ვახსენებთ. ძალიან კარგი მეკარეა, სტაბილურად ძალიან კარგი მიშო ურჩუხიშვილი და ჯარიმა და ფეხი იტკინა. ჯარიმა. პირველი ჯარიმა ტყუილს შეხვედრაში. თავად მიშო არის ბურთთან, ნახოთ რას მოხდა გუნდის კაპიტანი და გამოცდილი მოთამაშე, როგორც პროფესიონალურ დონეზე, ასევე ამ ტურნირზე. მას დიდი ფეხბურთი აქვს ნათამაშები, ახლა სამყარო დონეზე რაღა თქმა უნდა. იხარებს თავის გუნდის ჭიას. კარგი არის მარგო ჰოთელი ამ მომენტში და ძალიან კარგად თამაშობს დაცვაში აჭარა გრუპი. კვლავ მიშო ურჩუხიშვილი ბურთთან. კარისკენ გაუშვა პირდაპირ, მოიგერია მეკარემ, საბოლოოდ კიდევ ერთი კუთხური 27 ნომერი გვაჟა გახარია იგერიებს ბურთს. ბანკდებს გარეთ. დაუგდო მიშო ურჩუხიშვილმა დაიბრუნა ბურთი, კიდევ ერთხელ გაუშვა კარის მიმართულებით, კიდევ ერთი კუთხური. ალაგებს ტაქტიკას, კიდევ ერთი დარტყმა კარის მიმართულებით. ისევ შეეხო მეკარე ბურთს და აუტი. ფსიქოლოგიურად ცდილობს მეტოქის გუნდის შერყევას მიშო ურჩუხიშვილი, რომელსაც აქვს ამის გამოცდილება, რაღა თქმა უნდა. საბოლოოდ უკანა ხაზიდან კარგი არის მარგო ჰოთელის 39 ნომერი, შეუძლია დარტყმა, პასი საბოლოოდ კარგი გათამაშება, მაგრამ კარგად თამაშობს დაცვაში აჭარა გრუპი, კარგიც მომოძრაობა, მაგრამ საბოლოოდ მარგო ჰოთელმა სწრაფად დაიბრუნა ბურთი უკან მათი 30 ნომერი, ხვიჩა იასაღაშვილი, კარგად გაითამაშა 99 ნომერთან, შეუძლია დარტყმა კარის მიმართულებით, პასი გადაწყვიტა, ჩაიჭრა ეს პასი და აუტი. კვლავ ხვიჩა ბურთით. ზურა ვარდუაშვილი. გაუშვა კარის მიმართულებით, კარგი არის. დაცვაში 10 ნომერი დაუფარა ეს დარტყმული, ზურა ხიზანიშვილი იყო ეს მოთამაშე. ზურა ვარდუაშვილი ცდილობდა მიშოზე გადაცემის გაკეთებას, არ გადის, საბოლოოდ რუმსით უწამაო შეტევაში აქ ვარდუაშვილი იყო უხერხულოდ მოიგერია ბურთს, მაგრამ კარგი არის მაინც ბურთი მივიდა ბექა ნონიკაშვილამდე, აქ აქვს შანსი აჭარა გრუპს და ჯარიმა ინიშნება. რაც სასარგებლოდ იყო რაღა თქმა უნდა, შეეძლო აქ თავისუფლად დარტყმა, მაგრამ მცველმა ძალიან ლოგიკურად და ტექნიკურად ითამაშა დაცვაში. ეს პირველი სტანდარტია თუ არ ვცდები. აჭარა გრუპისთვის ნახოთ იქნება თუ არა წარმატებული პირველივე. წინა თამაში ძალიან. თავდაჯერებულად წარმატებით ჩაატარა ამ გუნდმა. ნახოთ რა იქნება დღეს. სამი ნომერი ბურთთან გაათამაშა 10 ნომერზე, კარგი მოძრაობა, დარტყმა უსმართულებით არ გადის, კარგი არის ზურა ვარდუგაშვილი, საბოლოოდ ასხლეტა ბურთი იტოვებს მოედნის ფარგლებს და შეიყვანს გუნდს თამაში კანონიკაშვილი. გამოვიდათ გიორგი პატარიძეს და ზურა ხიზანიშვილის ამ მომენტის გოლად გარდასახვა. თუმცა იქნება სხვა მომენტი, რაღა თქმა უნდა. ჯერ მხოლოდ 5 წუთი არის გასული პირველი ტაიმის შემდეგ. გრძელი გადაცემა რუმს აჭარა გრუპის. არ გოლ ვერ შემ, მაგრამ მოედნის ცენტრში ბურთი, მაგრამ ძალიან სწრაფად დაიბრუნეს მათ ბურთი, აქვს შეტევის განვითარების საშუალება, მაგრამ კარგი არის დაცვაში აჭარა გრუპი. მარკო 17 ნომერი. ჩაწოდების ცდილობა არ გადის მეკარე საბოლოოდ ბურთი და მოედნის ცენტრში. წავა თუ არა სწრაფი კონტრერისკი კარგი არის პრესინგზე მარკო ჰოთელი და დაიბრუნეს კიდევაც ბურთი. შოურჩიხიშვილი კარგი გათამაშება, საბოლოოდ ჯარიმა არ არის. 2-2-ზე იყვნენ შეტევაში, მაგრამ ზურა ვარდუგაშვილი კარგი არის. დაცვაში კარგი ჩანაფიქრი, მაგრამ არ გადის ეს გადაცემა, აჭარა გრუპი კვლავ. ო ძალიან კარგი გადაცემა, 1-1-ზე მეკარესთან დარტყმა გასმართულებით და 1-0. ძალიან სწრაფად მოახერხა აჭარა გრუპმა ამ გოლის გატანა. 1-0. შორჩუხიშვილი დარტყმა კარის მიმართულებით პირდაპირ დაარტყა ცენტრიდან მიშო, მაგრამ არ გადის ეს დარტყმა. კვლავ აჭარა გრუპი მუშაობს, როგორც ჩანს, ეს გადაცემი რაც სასარგებლოდ. რატომაც არა. ზურა ვარდუაშვილი მოედნის ცენტრში გათამაშება დარტყმა კარის მიმართულებით. გიგა ყოშტაშვილი ურტყავდა. ცდილობდა მეტოქის კარის აღებას, მაგრამ არ გამოდის ამ ეტაპზე. კარიდან. აჭარა გრუპის სამი ნომერი გადაცემა, ბოლოს ბურთი ხვდება. მარკო ჰოთელის მოთამაშეს და ბურთი ტოვებს. მოედანს ავიდან გაათამაშეს ბურთი აჭარა გრუპის მოთამაშეებმა. ახლა უკვე მარკო ჰოთელი შეტევაში, დარტყმა კარის მიმართულებით და 1-1 სწრაფად აღადგინა წონასწორობა. ფეხებს შუა გაუძვრა ბურთი მეკარეს. 1-1 მატჩის მერვე წუთზე. ქოჩა ესაღაშვილი გატანილი გოლის ავტორი. პასუხა გოლით აჭარა გრუპის 45 ნომერის თაზო ლაბაძის, რომელმაც გაიტანა სწორედ წინა გოლი. 1-1 ანგარიში. კვლავ მარკო ჰოთელი კარგად ათამაშებს ბურთს. ზურა ვარდუაშვილი. ბურთი საკუთარ ნახევარზე იხსნება მას თორნიკე დევიძე. კვლავ ზურა არის ბურთი გაითამაშა მან. ცენტრში შემდეგ დაიბრუნა ბექან ონიკაშვილი. თორნიკე დევიძე. გიგა ყურშტაშვილი ბურთით დაეუფლა ბურთს. მარკო ჰოთელი არ არის მაღალი ტემპი, ნუ ჩვენ გვქონდა მოლოდინი რომ საკმაოდ მაღალი ტემპი წარიმართებოდა თამაში, აქ მიშო თუ მიიღებს ბურთს, ვერ იღებს. საბოლოოდ დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები. სრულება. გოლის ავტორი ქოჩა ესაღაშვილი გადის მოედნიდან და შეცვლის. იგი იონისე წამალაშვილს, ერთადერთი სადარგო მოთამაშე, რომელიც ყავს მარკო ჰოთელს, დაიბრუნა მარკო ჰოთელმა ბურთი. პასი გია ყურშტაშვილზე, ზურა ვარდუაშვილი შეიმაგრა ბურთი, საბოლოოდ უკან გადაცემა მეკარეზე. ქანონიკაშვილი, ზურა ვარდუაშვილი კვლავ. დგას ჯერჯერობით აჭარა გრუპი, აქ ძალიან კარგად მოიპარა ბურთი მათმა 10 ნომერმა დარტყმა და კატისებრ ნახტომში იგერიებს ბურთს. ქანონიკაშვილი რა ლამაზი იყო. ესეივი. აი ძალიან მცირე შესაძლებლობებს უშვებს. მარკო ჰოთელი გასაგებია ძირითად შემადგენლობა დღეს არ ყავთ კიდევ ერთი დარტყმა, რომელსაც იგერიებს მარკო ჰოთელი, ძალიან კარგად დაუხვდა ბურთს აქ. ონისე წამალაშვილი, ვარდუაშვილი ითამაშა ბურთზე, ნონიკაშვილი დაუგდა თორნიკე დევიძეს. საბოლოოდ შეტევას იწყებს მარკო ჰოთელი, კარგად წამოიღო ბურთი მარკო ჰოთელმა, მოძრაობა მიშო ურუშიხიშვილი, ნახოთ მარცხენა ფლანგზე იგი მოძრაობა გადატანა ფეხით დარტყმა კარის მიმართულებით და იგერიებს მეკარე. საბოლოოდ აუტი. აზო ლაბაძე გავამოვედნა ნაჭარაბობის რიგებს და შეცვლის იგი ლაშა გიორგი ყაზაიშვილს. ნახოთ როგორ ჩაერთვება ყაზაიშვილი თამაშში. გა ყურშიტაშვილი, ვარდუაშვილის დარტყმა და მეკარე იგერებს ბურთს, საბოლოოდ მიშო შეეძლო თამაში, მაგრამ ძალიან სწრაფად მივიდა მასთან ბურთი. უხერხულ სიტუაციაში ვერ შემ, მაგრამ ბურთი კარგი შეგდება და ეს არის გამოცდილება, ძალიან კარგი გამოზომილი გადაცემა გიგა ყურშიტაშვილის და ანგარიში ხდება 2-1 და აქამდე მარგო ჰოთელმა 2-1 გავიდა წინ. მარგო ჰოთელი. ნახოთ ახლა რით პასუხობს აჭარა გრუპი. ყაზაიშვილი ბურთით, არასწორი გადაცემა. მარგო ჰოთელის მორიგის შეტევა, მიშო ურჩუხიშვილი დარტყმა და ცაციათი 3-1. 3-1 მიამატა ასიც. გოლი მიშო ურჩუხიშვილმა ძალიან სწრაფად გაიჭრა წინ უკვე გაშვებული გოლის შემდეგ მარგო ჰოთელი 3-1 ხდება ანგარიში. ეს უკვე ძალიან საიმედო უპირატესობა, მაგრამ მოგეხსენებათ როგორი საშიში არის მაინც ბურთიანი უპირატესობა. ეხბურთში აჭარა გრუპის 10 ნომერი კარგი მოძრაობა და დარტყმა კარის მიმართულებით და აუტი, არასწორი გადაცემა. აუტიდან ჩაწოდა საპირისპირო მიმართულებით, ვინაიდან თამაშის წესების დარღვევით ჩაწოდა ეს აუტი, ბურთს მაღლა გაიწია ბურთის სიმაღლე. მარგო ჰოთელის ჩვენი ნომერი მიშო ურჩუხიშვილი, კარგი გადაცემა, დარტყმა აქ ჯერ და მარცხენა ფეხით დაერტყა მარგო ჰოთელის 8 ნომერი სოლისე წამალაშვილს. ამაზე საყუდროდა სწორედ მიშო ურჩუხიშვილი მის თანაგუნდელს დაეჯერება რა თქმა უნდა გამოცდილ მოთამაშეს. ექონომიკაში გადაცემა მოიგერია ამ უკანასკნელმა, ნუ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება ალბათ ეს იყო ამ მომენტში. იმ მხრიდან. გუნდის მეკარე აჭარა გრუპის მხრიდან გრძელი გადაცემა, მაგრამ არ ზუსტი არის ზურა ცურკილაშვილის მხრიდან ეს გადაცემა. ვერ შეეცდა ბურთს ლაშა გიორგი ყაზაიშვილი. თორნიკე დევიძე გადაცემა კარგი არის. ეს გადაცემა დარტყმა მოიტნის ცენტრიდან და იგერიებდა აქ ბურთს. ცურკილაშვილი და ლამი საკუთარ კარში გაუშვა ბურთი. თითებებს აძლევს მთავარი არბიტრი ცურკილაშვილს. საინტერესოა რაზე მისცემა მითითება. მიიღო პროტესტის გარეშე. ჯორჯიხიშვილი კარში გაუშვა ისევ ბურთი, კიდევ ერთი კუთხედი. გადაცემა თორნიკე დევიძეზე, დარტყმა და დატოვა მოლის ფარგლები ბურთმა. კიდევ ერთხელ მოიწვევს კუთხურს მიშო ურჩუხიშვილი. გადაცემა არაზუსტია, მოიპარა აქ ბურთი აჭარა გრუპის სამი ნომერმა, მაგრამ ძალიან კარგი არის ზურა ვარდუაშვილი დაცვაში. ძალიან საიმედოდ უჭრავს მას ბურთი და აქ ბექა ნონიკაშვილი მის შეცდომა დაუშვა. მაგრამ საიმედოდ მატდა. ბურთი დარჩა მარგო ჰოთელს. ვარდუაშვილი კარგი გათამაშება ურჩუხიშვილი დააყენა კორპუსი. ვერ მოიგო ერთაბრძოლა, საბოლოოდ აუტი აჭარა გრუპის რიგებში აქ გაუგებარი გათამაშება ბურთის, ვარდუაშვილი დაკარგა ბურთი, მაგრამ შეიმაგრა მაინც, ნუ რა, როგორ კარგად დგას იგი დაცვაში. ურჩუხიშვილი არაზუსტი გადაცემა ყურშიტაშვილზე, საბოლოოდ მეკარე აჭარა გრუპის იგერიებს ბურთს, გრძელი გადაცემა იყო ეს. 10 ნომერზე ხიზანიშვილმა რისვავე ვაგლახით შეიმაგრა ბურთი. საბოლოოდ აუტი, რომელსაც მოწვდის მარგო ჰოთელი. ვარდუაშვილი, ნონიკაშვილზე გადაცემა, დევიძე ბურთით. ძალიან კარგი პასი ჩვენ ნომერზე, კარგი გათამაშება, დარტყმა და როგორი კარგი იყო ეს ყველაფერი, კარგად ამოვიდა შეტევიდან მარგო ჰოთელი, მაგრამ არ დასრულდა ეს შეტევა სამწუხაროდ გოლით. ჩანაფიქრი კარგი იყო ამ მომენტში. ყაზაიშვილის მხრიდან ხიზანიშვილზე, მაგრამ საბოლოოდ ბურთი დაიკარგა. დევიძე ბურთით.. რასმანი ფიქრობს, რომ ადუღაშვილი. ძალიან კარგი ცრუ მოძრაობა. გადის საბოლოოდ მაინც ეს გადაცემა. 68 ნომერზე. წარმალაშვილი გაცხადდა, რომ ჩვენა ჯიბრთან საკმაოდ სახიფათოდ ითამაშა. აჭარა გრუპის მოთამაშემ. და ამ მშვიდა მოთამაშეები აქ. მცირე კონტაქტს ჰქონდა. ადგილი და საბოლოოდ დატოვა მოედანი წამალაშვილმა. და დააცხო ეს ემოციები ქონია, რა თქმა უნდა. აჭარა გრუპი მოდის შეტევაზე. დაიკარგა ბურთი, მაგრამ დატოვა მოედნის ფარგლები ბურთმა. ხვიჩასგან და ეს ჯარიმაა, ძალიან სახიფათო ჯარიმა. აჭარა გრუპი გაათამაშებს სტანდარტს. და დაარტყავს კარის მიმართულებით, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს გუნდი ამ მომენტში. მე-17 წუთი იწვრება ამასობაში. გაათამაშა ბურთი აჭარა გრუპმა, დარტყმა კარის მიმართულებით და კუთხური. წოდება და როგორ მწარედ მოხვდა ეხა აქ ფეხში თორნიკე დევიძის. არა, რა თქმა უნდა ეს და საჯარიმო და დაიწყებს თამაშს მარმა ჰოთელი. კვლავ არდუღაშვილი გრძელი გადაცემა ურჩუხიშვილზე, დაამუშავა მაინც ბურთი ყურშიტაშვილი, ურჩუხიშვილი და ჯარიმა. ყაზაიშვილი ჯარიმდება ამ მომენტში. ნორმაზე უფრო მაღლა აწია მან ტეხი ამ მომენტში. გაიწევა ეს მომენტი ვარდუაშვილი ბურთით. დარტყმა კარის მიმართულებით კედელს ხვდება პირდაპირ. საბოლოოდ აუტი. დევიძე შემოიტანს ბურთს თამაშში. წენ ნონიკაშვილი გადაცემა აქ მიშა ურჩუხიშვილი ვერ შეწყდა ბურთს. სრულება გიორგი ყაზაიშვილი ტოვებს მოედანს და შედის მოედანზე. ვაჟა გახარია კარის მიმართულებით დარტყმა ურჩუხიშვილი ურტყავდა აჯობა მას მეკარემ საბოლოოდ ბურთი მაინც რჩება მარბა ჰოთელს დევიძე ბურთით. იასაღაშვილი გადაცემა ურჩუხიშვილზე ერთი მოძრაობით კვლავ იასაღაშვილზე აკეთებდა გადაცემას. საბოლოოდ 2-2-ზე მოდის შეტევა აჭარა გრუპის მხრიდან კარგი მოძრაობა დარტყმა კარის მიმართულებით და ძალიან მაგარი ბურთი მოიგერია ეხლა ბექა ნონიკაშვილმა ამ მომენტში. ბრავო. კვლავ აჭარა გრუპის შეტევაში კვლავ 10 ნომერი და კიდევ ერთი დარტყმა დაიბლოკა. მორიგი შეტევა მათი მხრიდან. მარჯვენა ფლანგზე გაექცა ბურთი. ვაჟა გახარიას. კოქშეტაშვილი, ურჩუხიშვილი დარტყმა კარის მიმართულებით მეკარე მოიგერია, საბოლოოდ ბურთი მაინც ხვდება ასე შემდეგ ურჩუხიშვილს და დარტყმა კარიდან. 10 ნომერი ძალიან აქტიური არის ზურა ხიზანიშვილი აჭარა გრუპის რიგებში. კარგი მოძრაობა ყოშტაშვილის წინააღმდეგ, საბოლოოდ მაინც ვერ გაცდა. დაუგდო ბურთი პატარიძეს. პატარიძე შეუძლია დარტყმა და მიმართულებით და 3-2 ხდება ანგარიში. დაიძაბა ეს სიტუაცია და ამაზე ვსაუბრობდი, ორბურთიანი უპირატესობა მაინც სახიფათოა. ეხლა უკვე ერთი გოლი აშორებს დევართან აჭარა გრუპს. გიორგი ფირგანიშვილი გატანილი გოლის ავტორი. ძალიან კარგი გამზომილი დარტყმით აიღო მან მარბა ჰოთელის კარი. უძლური იყო ისეთი კარგი მეკარეც, კი ამ მომენტში როგორც არის ბექა ნონიკაშვილი, ურჩუხიშვილი, კარგი მოძრაობა. პასი ფიქრებოდა, მაგრამ არ გავიდა, დაიბლოკა საბოლოოდ. კუთხური, რომელსაც მოაწვდის კვლავ მიშა ურშეხიშვილი ვარდულაშვილი ბურთით. ძალიან ტექნიკურად ცდილობდა ხეხამშოვი ბურთის გაწვევას, მაგრამ ძალიან საღებათო იყო, აქ მოიპარა ბურთი ხიზანიშვილმა. აქვს მას სივრცე, ერთი გადაცემა ხო საჭირო, დაარტყა კარის მიმართულებით და 3-3 ხდება ანგარიში. აი რაზეც საუბრობდი მეგობრებო, ასე აგიხდეთ ყველაფერი. ძალიან მარტივად დათმო ეს უპირატესობა მარგო ჰოთელმა და 3-3. ყურშტაშვილი. კიდევ ერთი შეცდომა დაიღალა თითქოს მარგო ჰოთელი. ხიზანიშვილი კარგი ცრუ მოძრაობა, დარტყმა კარის მიმართულებით და ბექა მიკაშვილი იგერიებს ამ დარტყმას. აშკარა ჯობნის სტამინაში. აჭარა გრუპი დღეს მარგო ჰოთელს. იცვლებაც არ აქვს მარგო ჰოთელს ბევრი, მაგრამ არც აჭარა გრუპს აქვს, რა კარგი გადაცემა იყო ეხლა და კარგი არის ბექა ნონიკაშვილი ამ მომენტში. აუტი. რომელსაც მოაძვეს აჭარა გრუპი. არა, მოდიში. მარგო ჰოთელი და ტრანსპორტის აქციელისთვის ჰოთელ ბარათს იღებს ზურა ხიზანიშვილი. შელაპარაკების გამო მსაჯთან. ვარდულაშვილი ბურთით. გრძელი გადაცემა ურჩუხიშვილზე თუ გავა არ გაიცი ეს გადაცემა კარგი არის აჭარა გრუპის მცველი ძალიან კარგად გაატარა ამ მომენტში. ბურთი რა თქმა უნდა დასრულდა პირველი ტაიმი, დასრულდა ანგარიში 3-3, ძალიან კარგი შეხვედრა, არ არის მაღალი ტაიმი, მაგრამ 6 გოლი ვუხდით უკვე ამ თამაშში, შევისრულეთ დაახლოებით 5 წუთი და დაგიბრუნდებით მეორე ტაიმით. ესე იგი ვბრუნდებით მეორე ტაიმით, მეგობრებო. განახლდება ცოტა ხანში თამაში. მარგო ჰოთელსა და აჭარა გრუპს შორის დაიწყო აჭარა გრუპმა გადაუხდო ბურთი წინააღმდეგეს საკუთრებსა. როგორც ეს გააკეთა მარგო ჰოთელმა პირველ ნახევარში, შეგახსენებთ პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიში არის 3-3. თავიდან იგებდა აჭარა გრუპი, შემდეგ 3-1-ს იგებდა მარგო ჰოთელი, მაგრამ ძალიან მარტივად დაახლოებით სამწუთიან მონაკვეთში წამოვეწია მდევარს აჭარა გრუპი და ანგარიში არის 3-3, ძალიან კარგი გადაცემა აქ და კარგი არის ბექა ნონიკაშვილი, მაგრამ ძალიან ლამაზი იყო ეს გადაცემა და კარგი იქნებოდა ალბათ რომ გასულიყო და დასრულებულიყო მომენტი. უკვე მარგო ჰოთელი შეტევაში. ყურშტაშვილი ბურთით საბოლოოდ დარტყმა, მაგრამ აუტი. კვლავ შემოიტანს ბურთს აუტიდან ვარდულაშვილი. გადაცემა აქ ძალიან კარგი იყო ჩანაფიქრი 8 ნომერზე, არ გავიდა ბოლო, მაგრამ ბურთს მაინც არის მარგო ჰოთელი. უკვე მათ 14 ნომერი ბურთით. ვარდულაშვილი. დევიძე ბურთით, კვლავ ვარდულაშვილს დაუბრუნავ უკან, აგორებს ბურთს ჯერჯერობით მარგო ჰოთელი. ალბათ ის ტაქტიკური თამაში არის, რომელიც მათ შეიძლება მოიფიქრეს დახაზეს შესვენების დროს. ყურშტაშვილი კვლავ ბურთით, დევიძე, შეუძლია დარტყმა, არა, ურჩუხიშვილი, ჩაწოდება და კუთხური. არა, უჩანს აუტზე გადავიდა ბურთი და აუტი სწორედ ეს ანიშნა. არბიტრმა. არა, საბოლოოდ მაინც კუთხური დანიშნა, ასე ჩანდა რომ დატოვა კუთხურზე. ბურთის შეცვლა მოუთხოვია არბიტრს. ჩარბენი დარტყმა და 4-3 ხდება ანგარიში. გატანილი გოლის ავტორი გიგა ყურშტაშვილი, რომელიც აქტიურად ჩაერთო მეორე ნახევარში და მორიგი ასისტი მიშო ურჩუხიშვილს. ეს არის გამოცდილების ხარჯზე, რა თქმა უნდა, აკეთებს მიშო ურჩუხიშვილი ასეთ გადაცემებს. ორი ასისტი და ერთი გოლი. ეს ანგარიში და ესე თუ დასრულდა შეხვედრა, რა თქმა უნდა, ის მოიპოვებს MVP-ს წოდებას მატჩის შემდგომ. ცვლინება განხორციელდა ამასობაში. აჭარა კლუბის შემადგენლობაში მოედანზე შემოვიდა თემო ხვედელიანი. შეცვალა მან ვაჟა გახარია. კვლავ ის არის ბურთით, გადაცემა საბოლოოდ ბურთი ხვდება მას და მიშო ურჩუხიშვილი ბურთით. დევიძე. გადაცემა ვარდულაშვილზე, ეს სარისკო იყო მაღალი გადაცემა, რომელიც ცენტრში მინი ფეხბურთში ძალიან სარისკო არის, რა თქმა უნდა. კარგად თამაშობს დაცვაში აჭარა გრუპი, ბურთი თუ შეიმაგრა, კი ბატონო, დატოვა ბურთი თამაში, მაგრამ კარგი არის აქ. დაცვაში დევიძე, საბოლოოდ კუთხური, რომელსაც მოვიდა აჭარა გრუპი. სახმეტო იყო საკმაოდ ეს შეტევა. რომ არა დევიძე იქნებოდა რაღაც მომენტი სახიფათო და ითხოვს დისტანციაზე დადგომას. დევიძე როგორც შევა საკმაოდ ახლოს არის და ჩააწოდა აჭარა გრუპმა ეს კუთხური, საბოლოოდ მოხვდა ბურთი რომელსაც წამალაშვილს და სწორედ ახლა ის არის ბურთი, ვნახოთ, იწყებს საკუთარი კუთხის შეტევას და როგორც ჩანს გაექცა ბურთი ონისე წამალაშვილს. აჭარა გრუპის 10 ნომერი ბურთით ხიზანიშვილი. კვლავ მდევრის როლში არის აჭარა გრუპი. მარდუღაშვილი დაცვაში ძალიან კარგი არის. როგორ მარტივად ინარჩუნებს იგი ბურთს, მაგრამ ახლა უკვე დაკარგა ბურთი და აქ რა კარგი პასი იყო ხიზანიშვილის და როგორ ვერ დაარტყა ამ მომენტში. სანდრო ხუტაშვილმა მართებდა უკეთესად თამაში ამ მომენტში. აჭარა გრუპის 13 ნომერს ძალიან ახლოს იყო ბურთი რომ კვლავ საყანო ყოფილიყო ანგარიში. ახლა უკვე შეტევაში არის მარგო ჰოტელი დაიკარგა ბურთი ხიზანიშვილი. დაცემა მარცხენა ფლანგზე, დარტყმა კარის მიმართულებით იგერიებს ამ დარტყმას არა ბექა ნონიკაშვილი, არამედ ზურაბ ვარდუაშვილი. მარკო ჰოტელის 99 ნომერი აუტი. გაათამაშა აუტი. აჭარა გრუპმა დარტყმა კარის მიმართულებით არა ზუსტად ეს არის. თუ მოიგებს დღევანდელ შეხვედრაში მარკო ჰოტელი გადაასწრებს სატურნირო ცხრილში აჭარა გრუპს, ვინაიდან მათ ერთი გამარჯვება აქვთ და მოგებით უკვე ექნება ოთხი ქულა მარგო ჰოთელს. არ არის თავისი წესების დაღვა, როგორც ჩანს ვარდუაშვილი ბურთით ურჩუხიშვილი, ვნახოთ რას იზავს, ვერ. ვერ ითამაშა კარგად აქ დრიბლინგზე, საბოლოოდ დატოვა მოენის ფარგლები ბურთმა, აქ 13 ნომერი მიიღო წმაწმული სიტყვების გამოყენებისთვის. მდებარეთ მიიღო 13 ნომერმა სანდრო ხუტაშვილმა. აჭარა გრუპის რიგებში, სწორედ ის არის ახლა ის ცდილობდა ბურთზე თამაშს, სწორედ ის არის ბურთი დარტყმა კარის მიმართულებით და არაზუსტი იყო ეს დარტყმული. ვარდუაშვილი ბურთით. კარგი ცრუ მოძრაობა, როგორ ტექნიკური არის ეს მოთამაშე და უწოდებს გუნდს რომ გამოცეცხლოს რა თქმა უნდა. დადგა გატანილი გოლის შემდეგ მარკო ჰოთელი ურჩუხიშვილი ბურთით. კარგად დააბიჯა ბურთს, კარგი პასი და შეაგდო და რა თქმა უნდა. 5-3 ხდება ანგარიში და ეს ამ გოლში უდიდესი წვლილი რა თქმა უნდა მიუძღვის მიშო ურჩუხიშვილს. გაატანინა ერთ სათადარიგო მოთამაშეს დღევანდელ შეხვედრაში მარკო ჰოთელის მხრიდან ონისე წამალაშვილს და უკვე მიითვალა მესამე ასისტი. სერიოზული განაცხადია უკვე ალბათ დამეთანხმები უკვე ხო? ბატონო. არ ვიცი, ეს ძალიან მაგარი მოთამაშეა. მიშო ურჩუხიშვილი, ამაში თუ მეთანხმები? კი ბატონო, სხვა რა გზა გაქვს? არ გვაძლევს სხვა რამის თქმის საშუალებას თავად ეს მოთამაშე, ახლა უკვე აჭარა გრუპი მოდის შეტევაში, ძალიან კარგად გაითამაშა ბურთი, შეიძლება დარტყმა, მაგრამ ვერ მიიღო, ვერ შეიმაგრა ბურთი აქ ყაზაიშვილმა. დევიძე ბურთით. თითქოს ძალიან მშვიდად და ნელა მოიპოვა ისევ ორბურთიანი უპირატესობა მარგო ჰოთელმა, კარგი გადაცემა აქ ხუშტაშვილი არის ბურთით, ურჩუხიშვილი ტექნიკურად ცდილობდა გადაცემის გაკეთებას არ გადის, საბოლოოდ 24 ნომერი ბურთით აჭარა გრუპის მხრიდან, ხრედელიანი იყო ბურთით. მან შემოიტანა სწორედ აუტიდან ბურთი თამაშში. ძალიან მჭიდროდ თამაშობს პრესინგს ზურაბ ვარდუაშვილი, როგორი ლამაზია ეს ყველაფერი, ბრავო, აბა ვნახოთ. აუ თუ დაასრულებს, კარგი იყო ჩემი მაგრამ არ გადის, მაგრამ ეს მომენტი აუცილებლად მოივლის სოციალურ ქსელებს ზურაბ ვარდუაშვილი ბურთით. დარტყმა კარის მიმართულებით, როგორი ლამაზი იყო ეს დარტყმული, მაგრამ მცირე მანძილით დასდა ბურთი კარს, საქმე კარმა გააყოლა უბრალოდ. დარტყმულს თვალი სხვა საშუალება არც ჰქონდა. ყუშტაშვილი ბრტყავდა კარის მიმართულებით. ძალიან აქტიური არის იგი მეორე ტაიმში. როგორც აქტიური არის ხიზანიშვილი. მაგრამ რატომღაც არ წყალობს მეორე ტაიმში. პეტი ჯერჯერობით. მხოლოდ 8 წუთი არის გასული, დარჩენილია დაახლოებით 12 წუთი შეხვედრის დასრულებამდე. გრძელი გადაცემა, მაგრამ კარგი არის დაცვაში ყოშიტაშვილი. ხოდელიანმა შემოიტანა თამაში. წოდება კარგი არის კვლავ ყოშიტაშვილი. უშუხიშვილი ბურთით ჩაუწვა მას წინააღმდეგე და საბოლოოდ დატოვა გუნდის ფარგლები ბურთმა. აუთიდან შემოაწვდის მიშო ურჩუხიშვილი ბურთს. არ ჩქარობს რა თქმა უნდა მიხეილი. მარდუაშვილზე გადაცემა, ცდილობდა წამალაშვილზე გადაცემის გაკეთება, საბოლოოდ მიშოც ვერ გაერკვა სიტუაციაში, მაგრამ წამალაშვილი მიშო ახლა უკვე ძალიან კარგად გაერკვა სიტუაციაში, დაუბრუნდა ბურთი, დარტყმა კარის მიმართულებით და დევიძეს დარტყმული უფრო გავდა გარეკნს რაგბიდან. ძალიან მაღლა, ლამაზად წავიდა ბურთი და გაცდა კიდევაც არა მარტო მოენის ფარგლებს, არამედ სტადიონის ფარგლებს. აქ აჭარა გრუპი შეტევაში, აქ ძალიან კარგად თამაშობს დევიძე უკვე ამ მომენტში, მიშო ურჩუხიშვილი როგორც ტექნიკურად ცდილობდა მეტოქის მოტეხვას, მაგრამ არ გამოდის საბოლოოდ. კარგი არის აქ ყუშიტაშვილი, არ გადის ეს გადაცემა, დაკარგა ბურთი. როგორც 16 ნომერი, მაგრამ ძალიან კარგად თამაშობს აქ, ნახეთ როგორ თავგანწირულით იბრძვის იგი. პრესინგზე ძალიან კარგი აწუხებს წინააღმდეგეს და მოიპოვა ბურთი საბოლოოდ გამოიღო შედეგი ამ პრესინგმა, საბოლოოდ არაზუსტი გადაცემა მიშო ურჩუხიშვილის მხრიდან და აუტი. დაახლოებით 10 წუთი რჩება შეხვედრის დასრულებამდე, გრძელი გადაცემა არ ყვა, რა თქმა უნდა და ნუნიკაშვილი ბურთით არ ჩქარობს. თქმა უნდა ლოგიკური არის ცდილობს მაქსიმალურად დროის გაყვანას, ეს როგორც ჩანს არ არის თამაშის წესების დარღვევა. ხელი იტკინა ყუშიტაშვილმა. წამოდგომისკენ მოუწოდებს ყუშიტაშვილს მთავარი არბიტრი და უგდებს სადავო ბურთს აჭარა გრუპს, რომელიც ფლობდა ბოლოს რა თქმა უნდა პოზიციას. ათამაშეს ბურთი აჭარა გრუპელებმა. ხოდელიანი ბურთით, ამაზე გადაცემა ჩაიჭრა იასაღაშვილი და კარის მიმართულებით ნიგერიების მეკარე. და კიდევ ერთი დარტყმა ურჩუხიშვილის, მაგრამ არ გადის ეს დარტყმა. გრძელი გადაცემა აჭარა გრუპის მხრიდან არ გადის, ვარდუაშვილი მიიღო ბურთი, დაამუშავა, დააგდო დევიძე. და ყუშიტაშვილი, კვლავ დევიძე, ვარდუაშვილი, კარგი არის ვარდუაშვილი, ნონიკაშვილი, დევიძე, ვარდუაშვილზე გადაცემა, ნუ რა კარგად აკეთებენ, როგორ ლამაზად აკეთებენ ყველაფერს. არ გვაქვს მოთამაშეები ამას აკეთებს გამოცდილება პრინციპში, რომლებიც საკმაოდ აქვთ დაგროვებული კარგო ჰოთელის. ნუ ასაკოვან მოთამაშეებს შეგვიძლია ვთქვათ, გადაცემა იასაღაშვილის ურჩუხიშვილზე. საინტერესო რაღაც უთხრა ეხლა მუშო ურჩუხიშვილმა თანაგუნდელს. უთხრა რომ მარცხენა ფეხით მიეცა პასი. რომ ესეთი წინადადებით რად გინდა ასეთი პასი ხო არ ეშმახარო, აი ძალიან კარგი შედარება გააკეთა ურჩუხიშვილმა ეხლა ამ მომენტში. დაკარგა აჭარა გრუპმა ბურთი კვლავ და აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ფეხბურთის ლეგენდა რიკარდო ქვარეშმა და მისი ტრიველები. რომელიც არასდროს მოწყინდება საერთოდ საფეხბურთო. არ მოაკლება საფეხბურთო ისტორიას და ფეხბურთის მაყურებლებს და მოყვარულებს. აუტი უნდა მოაწოდოს. კარგო ჰოთელმა როგორც ჩანს. იასაღაშვილი ბურთით. პასი ყუშიტაშვილზე, ვარდუაშვილი გრძელი ბურთით დაკიდა, არ გამოდის, კვლავ ის არის ბურთით. როგორ კარგად აყენებს კორპუსს. ძალიან კარგი არის ვარდუაშვილი. მოიხმო აჭარა გრუპის სამი ნომერი მთავარმა არბიტრმა. არა დრო 10 წუთი გამილაპარაკ. ძალიან ემოციური ფონი აქვს გამხმარ დარბაზს და ბუნებრივია ისინი აგებენ ამ მატჩს. მიზანიშვილი ბურთი, შეიმაგრა ბურთი, დარტყმა კარის მიმართულებით და ძალიან კარგი არის ნონიკაშვილი ამ მომენტში. გადაცემა იასაღაშვილზე, ნონის ცენტრში შეიწია უჩუქიშვილი, ძალიან კარგი გადაცემა იასაღაშვილს დაუგდო ერთი შეღებით ბურთი. კვლავ დაუბრუნდა! უჩუქიშვილს და საბოლოოდ გაცუდა ეს მომენტი ამ უკანასკნელმა. მაგრამ გააკარგა ძალიან ბევრი მომენტი. ხიზანიშვილი ბურთით. ხოთ დარტყმა კარის მიმართულებით დამატებაზე 5-4. გაქვითა თაზო ლაბაძემ ერთი გოლი, 5-4 ხდება ანგარიში. კვლავ იძაბება სიტუაცია. დაახლოებით 6 წუთი რჩება ძირითადი დროის დასრულებამდე და ეხლა მარგო ჰოტელი უნდა გააქტიურდეს. ესე პასიური თამაშით გაჭირდება ასეთი ანგარიშის შენარჩუნება. მგონი უფრო მეტი ენერგია აქვს დარჩენილი. აჭარა გროვს და ეს არის თამაშის წესების დარღვევა და აქ ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ხელით განზრახ ითამაშა ბურთზე. უკანასკნელი გოლის ავტორმა თაზო ლაბაძემ. წითელი ბარათი მიიღო ამ მომენტში თაზო ლაბაძემ. მიშო ორჩოხიშვილი ბურთთან ვნახოთ რას მოიფიქრებს მარგო ჰოთელის კაპიტანი. მორბენი, გათამაშება, ყურშტაშვილი დარტყმა მოიგერია მეკარემ, დამატებაზე ვერ თამაშობს ვარდუაშვილი დაასწრო იქ. გიორგი პატარიძემ. ვარდუაშვილი გაათამაშებს საუდიდან ბურთს. აგდება, კარგად გაითამაშეს სამკუთხედი. მარგო ჰოთელის მოთამაშეებმა ორჩუხიშვილი დაკარგა საბოლოოდ ბურთი და აჭარა გრუპის შეტევაზე მოდის, აქ ჯარიმდება. ზურა ვარდუაშვილის ყვითელი ბარათია, რადგან ძალიან სახიფათო სწრაფი კონტრაში ჩაშალა ამ მომენტში. აჭარა გრუპის სტანდარტიდან. გამორბენი დარტყმა კარის მიმართულებით სახიფათო იყო საკმაოდ. ცააცდა კარს. კვლავ მარგო ბურთით აქ მოიპარა თითქოს ხიზანიშვილმა ბურთი. ჯარიმას აპელირებდა, არ ფიქრობს ასე მთავარი არბიტრი. ყურშტაშვილი ვერ შეიმაგრა ბურთი. ის გადაცემის შემდეგ მიშო ორჩუხიშვილმა ჯგუფის მეკარე ცუკილაშვილი ბურთით გრძელი გადაცემა არ გადის, თორნიკე დევიძე. გრძელი გადაცემა საპასუხოდ იასაღაშვილზე იბრძოლებს იგი ბურთზე და ეს თუ არის თამაშის წესების დარღვევა. როგორც ჩანს არის. ნუ არა, კარიდან დარტყმა როგორც ჩანს. ეს და ამ მატჩში უკაცრავად. აჭარა გრუპის შეტევაში ხიზანიშვილი იყო ამ მატჩში, მაგრამ ვერ ითამაშა. აჭარა გრუპს მაინც აქვს პოზიცია. სარისკო გადაცემა მორბენის ცენტრში ახლა უკვე ბურთი აქვს ხიზანიშვილს. გადაცემა მარცხენა ფლანგზე, დარტყმა კარის მიმართულებით და როგორ კარგი მომენტი ჰქონდა ახლა ზოლაბაძეს. შეიძლება პასი გაკეთა პრინციპში მას ხვედელიანზე, მაგრამ ვერ დაინახა. გადაწყვიტა კარისკენ დარტყმა შორეულ ცხრილში, მაგრამ არაზუსტი იყო ეს დარტყმული. თორნიკე დევიძე. ვარდუაშვილი მოდის ცენტრში ცდილობდა გადაცემის გაკეთებას, დაეკარგა ბურთი. ხიზანიშვილი კარგი არის დევიძე ერთმანეთზე, იასაღაშვილი გადაცემა ორჩუხიშვილზე არ გადის. გაითვალისწინა მისი იასაღაშვილმა მიშოს მითითება, მაგრამ ამ ეტაპზე არ გამოვიდა. ცემის გაკეთება. არა, თამაშის წესების დარღვევა, სულ ითამაშა დაცვაში მარგო ჰოთელის უკანა ხაზზე თორნიკე დევიძემ კვლავ აჭარა გრუპი ბურთით. ზურა ვარდუაშვილი, იასაღაშვილი, ყურშიტაშვილი, აქ ბოლოს ხიზანიშვილი იყო კარგი პრესინგზე, მაგრამ ზურა ვარდუაშვილი კარგი არის ართმევაზე. ყურშიტაშვილი მოლის ცენტრში, არა ეს თამაშის დარღვევა როგორც ჩანს. ჩუხიშვილზე გადაცემა, 2-1-ზე არის შეტევა, გადაცემა იასაღაშვილი და დაასრულა გადაცემა, 2-1-ზე არის შეტევა, გადაცემა იასაღაშვილი ჭკვიანი არის მოდელზე. კოვიდის გარეთაც ალბათ ჭკვიანი იქნება. შორშიხიშვილი, მაგრამ ძალიან ჭკვიანი არის იგი მოედანზე. ის უკვე მისი მესამე ასისტი არის. ანუ არ ვიცი. უდავოდ ეკუთვნის ზემების წოდება დღევანდელ შეხვედრაში და დიდი ალბათობით ამ შეხვედრას მოიგებს. მარკო ჰოტელი, ვინაიდან ორი წუთი დარჩა მხოლოდ შეხვედრის დასრულებამდე, ორი გოლის გასატანად მიდის. მარკო ჰოტელი ახლა უკვე პოზიცია აქვს აჭარა გრუპს, დაებრუნა ბურთი და ჯარიმა. 6-4. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ანგარიშს. არტყმა პირდაპირ კარის მიმართულებით დაიბლოკა ეს დარტყმული ია საღაშვილი ბურთით. ჩუხიშვილი კვლავ მას აქვს ბურთი, ია საღაშვილზე ძალიან ჭკვიანური გადაცემა ვერ მიუხვდა ჩარიმს, მაგრამ სწორი იყო რაღა თქმა უნდა. გადაცემა აჭარა გრუპის შეტევაში დარტყმა კარის მიმართულებით და ეხება თუ არა ლექან ონიკაშვილი ბურთს, არ ეხება როგორც ჩანს. დარტყმა კარიდან, მაგრამ მანამდე შესვლა წამალაშვილი შემოვა უკანასკნელი გოლის ავტორის ნაცვლად ია საღაშვილი ტოვებს მოედანს მარკო ჰოტელის რიგებში. სწორედ წამალაშვილია ბურთით, მოედის ცენტრში ია საღაშვილი. საუთქუშტაშვილი იყო ბურთით. დაკარგა ბურთი მარკო ჰოთელმა. ხიზანიშვილი აჭარა გრუპის რიგებიდან ცდილობს შეტევის გამწვავებას, რო მოძრაობა კარგად დგას ყუშტაშვილი მოედის ცენტრში. კვლავ ის არის ბურთი, ძალიან ლამაზად დაამუშავა ბურთი. წამალაშვილი დარტყმა კარის მიმართულებით და მეკარე იგერიებს ბურთს. კუთხური. ის კუთხურის მოსაწოდებლად ის კაპიტანი, სულის ჩამდგმელი ლიდერი, გოლეადორი, ასისტენტი მიხეილ ურჩუხიშვილი, გადაცემა ვარდუაშვილზე. ახლა უნდა მოაწოდოს მიხეილ ურჩუხიშვილმა ბურთი, ვინაიდან ცვლილება ხორციელდებოდა. აჭარა გრუპის რიგებში 6 ნომერი შემოდის მოედანზე. რომელიც გახლავთ ლაშა გიორგი ყაზაიშვილი. ცვალა ლაშა გახარია. აქ ძალიან უხერხულოდ მოიგერია ბურთი ლექან ონიკაშვილმა, თითქმის ჩაჭრა ხიზანიშვილმა ეს ბურთი და თითქმის წავიდა კარისკენ, მაგრამ საბოლოოდ მაინც პოზიცია აქვს ლექან ონიკაშვილს. ონისი წამალაშვილი იბრძვის ბურთზე. საბოლოოდ ბურთი დარჩა მარკო ჰოთელი და ახლოს იყო კიდევ ერთ ასისტენტ მიშო უჩუხიშვილი, მაგრამ ვერ დაეწია ბურთს წამალაშვილი, საბოლოოდ აუცილებლად აჭარა გრუპი. და გაისმის საფინალო სასწვენი, საბოლოოდ ანგარიში 6-4 იმარჯვა მარკო ჰოთელმა, მივულოცოთ ეს გამარჯვება მარკო ჰოთელს და მიხეილ ურჩუხიშვილი იქნება რაღა თქმა უნდა მატჩის გმირი, თუ არ ვცდები. მაგრამ არა. მატჩის დელეგატი ფიქრობს, რომ საუკეთესო მოთამაშე არის გიგა ყუშტაშვილი, იმსახურებს გიგაც. ნუ რო ვთქვათ, ძალიან კარგად გარისარჯა ის დღევანდელ შეხვედრაში და მიიღო ჯილდოც დამსახურებულად. მაშ ასე დღევანდელ შეხვედრაში იმარჯვა კიდევ ერთხელ მარკო ჰოთელმა, წარმატება უსურვა ორივე გუნდს. ჩვენ კი ვასრულებთ რეპორტაჟს, დღევანდელი სათამაშო დღე დასრულდა, სათამაშო კვირაც. დაგიბრუნდებით კვლავ შაბათს, შემდეგი კვირის უქმე დღეებზე. მანამდე კი არ მოიწყინოთ ითამაშეთ ფეხბურთი, გამხიარულდით, იყავით ბედნიერები. მაშ ასე დროებით.